22 აპრილიდან 27 აპრილამდე სასოფლო სამეურნეო სამუშაოების განხორციელების მიზნით დასაშვებია მსუბუქი ავტომობილით გადაადგილება. გადაადგილება შესაძლებელია მხოლოდ კონკრეტულ დროს, თბილის 6-დან 8 საათამდე და საღამოს 18-დან 19 საათამდე. გადაადგილების დროს დაცული უნდა იყოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დადგენილი მსუბუქი ავტომობილით მგზავრთა გადაადგილების უსაფრთხოების წესები. Премьер-министр ხელმძღვანელობით მოხდეს უცხო პარტნიორების საგანტირაციის საბჭოს დევანდელი გაწევრიანებით რეგიონში, კერძოდ სამეგრელოს რეგიონში, ამ შემთხვევაში მუხობის მუნიციპალიტეტში, სასოფლო სამეურნეო საქმიანობის შეუფერხებლად გაგრძელების მიზნით დაშვებული იქნა ავტომობილებით საათობრივი გადაადგილება. ძირითადად ესე იგი ეს ეხება იმ ორგანიზაციებს, რომელსაც არიან დაკავებული სასათბურო მეურნეობის, მესაქონლეობის, მეცხოველეობის, აგრეთვე დაფის დამზადება რეალიზაციით. ამათვის დილის 7-დან 10 საათამდე და საღამოს 6-დან 8 საათამდე გაიცემა დროებითი საშვები. ასევე საშვები გაიცემა იმ პიროვნებებზე, რომლებიც დაკავებული არიან აუცილებელი სასურსათო პროდუქციით, სასურსათო მაღაზიების შესავსებად. დღეს ფაქტიურად რაც 30 მეტარმენ უკვე მოღმართა და მათზე გავეცით საშვები. ალბათ აი ეს 3-4 დღე, ვისაც აი აუცილებლობა წარმოადგენს მათი, რომ არ შეფერხდეს სამუშაოები, ჩვენ მზად ვართ მითანამშრომლოთ და გავცეთ მაქსიმუმად საშვები, ნებართვები. ჩვენი ცხელი ხაზის ნომერია 599-60-98. ეს არის მერიის, ხობის მერიის ამ შემთხვევაში და სამთავრობო ცხელი ხაზი არის 154 იციან მეწარმეებმა და მოღმართავენ ჩვენ და რა ვიცი, უყურადღებოდ არავის ავტოვეთ.